მოგესალმებით ალპეს მაღაზიიდან, სადაც წარმოდგენილია უამრავი კონდიციონერი, რომელიც გათვლილია ნებისმიერ საჭიროებასა და მოთხოვნაზე. ზაფხულის განმავლობაში რთულია ცხელი დღეების გატარება კონდიციონერის გარეშე. Მე შევეცდები და აგეხმაროთ კონდიციონერის არჩევაში, ამიტომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე. Ალტაში გვაქვს წარმოდგენილი კონდიციონერების ისეთი ბრენდები, როგორიცაა Samsung-ი, Panasonic-ი, LG, TCL-ი და Electrolux-ი. Დღეს მოგეყვებით თუ რას უნდა მივაქციოთ ყურადღება მისი შერჩევისას, რას გთავაზობენ წარმოდგენილი ბრენდები და რას ხმაობებია მათ შორის. Кондиционеры შეიძლება იყოს ორი ტიპის: ინვერტორული ძრავით ან on-off სისტემის. Ეს უკანასკნელი ბიუჯეტურად ხელმისაწვდომია, თუმცა უფრო მეტ ელექტროენერგიას მოიხმარს ვიდრე ინვერტორული. ინვერტორული ძრავი არის უფრო ენერგოეფექტური და ნაკლებად ხმაურიანი. ასევე ძრავის ტიპის განსაკუთრებულობიდან გამომდინარე, მუშაობის რესურსი ჩვეულებრივთან შედარებით უფრო ხანგრძლივი აქვს. Მაგალითად, Samsung-ი თავის ყველა ინვერტორულ ძრავზე 10 წლიან გარანტიას იძლევა. Ам ძრავის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ოთახში ზუსტი ტემპერატურის მიღება და რეგულირებაა შესაძლებელი. Იმ შემთხვევაში, თუ კონდიციონერს ზამთარში გათბობისთვისაც გამოიყენებთ, რა თქმა უნდა, ინვერტორულ ძრავს უნდა მიანიჭოთ უპირატესობა. ყველა სტანდარტული კონდიციონერი სპლიტ სისტემისაა. გარე მოდული მონტაჟდება კედლის გარე მხარეს, რეკომენდებულ დისტანციაზე, სადაც მოთავსებულია კონდიციონერის გაგრილების მთავარი აგრეგატი. შიდა მოდული გამანაწილებლის ფუნქციას ასრულებს, ის ავრცელებს ოთახში უკვე გაგრილებულ ჰაერს. Panasonic-ის, Samsung-ისა და LG-ის მოდელებს გაგრილებული ჰაერის ფილტრაციაც შეუძლიათ, რაც ჯანმრთელობისთვის კიდევ უფრო სასარგებლოა. Მთავარი და საკვანძო საკითხი კონდიციონერის შერჩევის დროს არის მისი სიმძლავრე. შერჩევისას უნდა გავითვალისწინოთ ოთახის ფართობი, ჭერის სიმაღლე და სივრცეში განთავსებული სხვა ტექნიკა, ისევე როგორც ოთახში მყოფი ადამიანების რაოდენობა. Амитом სიმძლავრის უხეშე გადათვლის დროს ყოველთვის ეცადეთ, რომ რეკომენდებული სიმძლავრე მეტობით დაამრგვალოთ. პირობითად, თუ თქვენი გასაგრილებელი სივრცე 50 კვადრატულ მეტრს შეადგენს და ოთახში ტელევიზორიც რეგულარულად მუშაობს, უმჯობესი იქნება გათვლა გააკეთოთ კონდიციონერებზე, რომლებიც განკუთვნილია 60 კვადრატულამდე ფართობზე. რა შეიძლება ითქვას ბრენდებზე? Panasonic-ი ის ერთადერთი პრემიუმ კლასის ბრენდია, რომელსაც აქვს ნანო-G ტექნოლოგია, რომლის მეშვეობით ჰაერში უფრო მეტი იონიზირებული და რადიკალური ნაწილაკი იფრქვევა და ჰაერს ბაქტერიებისაგან და ვირუსებისგანაც კი ათავისუფლებს. Samsung-ისგან ენერგოეფექტურ ინვერტორულ ძრავთან ერთად გვაქვს Windfree ტექნოლოგიაც. ის შექმნილია მათთვის, ვინც სენსიტიურია მძლავრი ჰაერის ნაკადის მიმართ. ამიტომ Samsung-მა გადაწყვიტა, რომ ჰაერის გამოშვების გადანაწილება კორპუსის მთელი ზედაპირიდან მცირე ზომის ნახვრეტებიდან მოახდინოს. ამგვარად ჰაერის ნაკადი თანაბრად ნაწილდება უფრო ჩუმად და კიდევ უფრო ენერგოეფექტურად. LG კორეული ბრენდია და განსაკუთრებული მაღალტექნოლოგიური მოდელები აქვს. ThinkQ სერია smart gadget-ის ფუნქციას ანიჭებს. ამ მოდელს ხოლო dual ინვერტორი, ასე რომ ვთქვათ, ორმაგი ინვერტორული ძრავი უფრო სწრაფს, მძლავს და ჩუმს ხდის მას. ეს ბრენდი თავისი ხარისხით მსოფლიოში ერთ-ერთი მოწინავეა საყოფაცხოვრებო ტექნიკის წარმოებაში და შესაბამისად კონდიციონერებშიც. Electrolux-ი მრავალი წლის მანძილზე გამოცდილი ევროპული, კერძოდ კი შვედური ხარისხის ბრენდია, რომელიც ასევე ალტაშია წარმოდგენილი. ის მძლავრად და სწრაფად აყენებს მოთხოვნილ ტემპერატურას ოთახში და მრავალი წლის მანძილზე საიმედოდ მუშაობს. რაც შეეხება TCL-ს, ბრენდი ყოველთვის ცდილობს იზრუნოს მაღალი ტექნოლოგიების ხელმისაწვდომობაზე. ის მსოფლიო ბაზარზე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული აზიური ბრენდია და დიდი რაოდენობითაც იყიდება სწორედ ხელმისაწვდომი ფასის გამო. სხვა კონდიციონერებთან ერთად TCL-ს წარმოდგენილი აქვს ეს კომპაქტური კონდიციონერი, რომელიც შედგება ერთი ბლოკისგან. მას გარე აგრეგატი არ სჭირდება, მხოლოდ გამავალი მილი და იდეალურია მათთვის, ვინც სპლიტ სისტემის დაყენებას ვერ ახერხებს. ის აგრილებს, ათბობს და მოსახერხებელია ნებისმიერ ადგილზე გადასატანად. შეუძლია ტენიანობის რეგულირება, რაც იდეალურ კლიმატურ პირობებს უქმნის ოთახში მყოფ ადამიანებს. სხვა ფუნქციები, რასაც ამ კონდიციონერებში შეხვდებით, არის ჰაერის დატენიანება, გამოშრობა, ფილტრაცია, გაწმენდა მავნე ბაქტერიებისგან თუ ალერგენტებისგან და კონდიციონერი კიდევ უფრო უსაფრთხო და კომფორტულ გაგრილებას უზრუნველყოფს.
ასევე ძალიან კომფორტულია Wi-Fi დისტანციური მართვის ფუნქციაც, რომელიც Panasonic, Samsung-ს და LG-ს აქვს პირობითად, როდესაც სახლისკენ მიდიხართ და გსურთ, რომ საცხოვრებელი სივრცე გაგრილებული დაგხვდეთ, შეგიძლიათ რომ კონდიციონერის სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით მართოთ. დასკვნის სახით შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონდიციონერის შერჩევა ყველა ინდივიდუალური შემთხვევის მიხედვით უნდა მოხდეს. ამიტომ მაქსიმალურად მოემზადეთ, წინასწარ გაარკვიეთ ყველა დეტალი და შეარჩიეთ მონტაჟის ადგილი თქვენს სახლში. კვალიფიციური კონსულტაციის მისაღებად კი რა თქმა უნდა ეწვიეთ ალტას მაღაზიებს. იმედი მაქვს, დაგეხმარეთ, გამოგადგებათ ჩვენი რეკომენდაციები. მე კი გისურვებთ გრილ ზაფხულს.